საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, 19:45 წუთია და ეს იმას ნიშნავს, რომ გათამაშება 5.35 ოქროს ბურთი დაიწყო და დღეს გავუწყებით 2513 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 170,887 ლარს და ეს სოლიდური თანხა ელოდება თავისი ღბლიან მფლობელს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენ ლოტოტრონი 2513-ად. 3 2 და 1. წარმატებები ყველას, ვნახოთ რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2513-ად, ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. გვეცოდინება რამდენიმე წუთში და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა გისურვოთ წარმატება და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. მაშ ასე გამოჩნდა პირველი ბურთიც, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 19. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მე ვიმედოვნებ ოქროს ბურთის გამოჩენას დღეს. მეორე ბურთიც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 20-ია, ესე საინტერესოდ დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. პირველი რიცხვი არის 19, შემდეგ 20. ვნახოთ რა იქნება მესამე ბურთი. და სანამ მესამე ბურთი გამოჩნდება, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნულ ლატარია ათამაშებს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და გარდა ამისა, მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 6.42-ში და ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 18. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად. 19, 20 და 18. ძალიან მაინტერესებს რა იქნება შემდეგი ბურთი. მეოთხე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 6. გადავიმეორებ. 19, 20, 18 და 6. მეხუთე ბურთის მოლოდინში ვარ. და მეხუთე ბურთს არ უნდა გამოჩენა, მაგრამ მაინც გამოჩნდება. და მეხუთე ბურთიც გზაშია, ეს არის 10. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 19, შემდეგ 20, 18, 6 და 10. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2513 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ 5.35 ოქროს ბურთის ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ 1 ლარია. თქვენ ამ 1 ლარით შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ, ასე რომ ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g და მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად გახდით ამ სოლიდური თანხის მფლობელი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 440, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საბიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.